გვეუბნებიან გაამარტივეთ აი ეს გამოსახულება, რომელიც მართლა საკმაოდ ჩახლართულია. გვაქვს ერთი ხარისხა 2/3 გამრავლებული ესი ხარისხა 3-ზე, ეს ყველაფერი კვადრატში და ეს გამრავლებული კვადრატულ ფესვზე, 20 გამრავლებული ერთი ხარისხა 4 და ეს ხარისხა 5-დან. ან წაკითხვაც კი საკმაოდ ჩალიჩია ამის. მოდი ახლა მე ავდგები და ესეთ რამეს ვიზამ, რადგან ეს ნამრავლია, შემიძლია რომ სათითაო წევრადაც წარმოადგინო ესენი, ასე ვთქვათ, ანუ ცალ-ცალკე დაყოფილად ვაჩვენო და ვეცდები რომ ჯერ კარგად გავშალო ეს გამოსახულება. და შემდეგ ვეცდები ერთნაირი წევრები გავაერთიანო, იმიტომ რომ ჩემს თვალში გამარტივება ნიშნავს, როცა ერთნაირი ფუძეები ერთადა. Ну, შემიძლია მე რამდენიმე, ანუ ერთი მაინც სხვა სახეს გაჩვენოთ გამარტივებული, ანუ ზოგი როგორ ჩათვლის რომ ესაა უფრო გამარტივებული, მოკლედ, ნელ-ნელა წავალ. ესე იგი, ჯერ მოდი გადავწეროთ რომ ვიცი რა მაქვს? მაქვს 1/2/3. ვიცი რომ ეს მაქვს ცალკე კვადრატში, იმიტომ რომ a გამრავლებული b-ზე კვადრატში არის იგივე რაც a კვადრატი გამრავლებული b კვადრატზე, ამიტომ ეს მაქვს კვადრატში. და ეს გამრავლებული მაქვს s^3-ზე, ხო? ეს არის პირველი ორი ტიპი და მე ეს დანარჩენი როგორ გადავწერო ისე რომ უფრო გამიმარტიოს საქმე. კვადრატული ფესვი სინამდვილეში არის იგივე რაც 1/4-ში აყვანა. ამიტომ შემიძლია ეს გადავწერო როგორც 1/4. ეხლა 20 რა არის? 20 არის 4/5, 4 გამრავლებული 5-ზე. შემდეგ 1/4, ნუ ჯერჯერობით დავწერ პირდაპირ 1/4-ს და s^5, მოდი გადავწერ ესე. s^4 გამრავლებული s-ზე. მალე დაინახოთ რატო. ხო მოდი ცოტა გავყვეთ ამას კიდევ და გავამარტიოთ. ერი ხარისხად 2/3, ხარისხად 2 რა არის? ხარისხები გამრავლდება ერთმანეთზე, ანუ აქ მექნება 1/4/3. ანალოგიურად აქ მექნება s^6, იმიტომ რომ 3-ჯერ 2. შემდეგ ახლა როგორც აქ გავაკეთე რომ აი მის ხარისხი გადავანაწილოთ თითოეულზე, აქაც იგივენაირად მექნება. ეს იქნება იგივე რაც, მოდი სხვაფერით ვიზამ უკვე. ეს იქნება იგივე რაც 4/1/2. გამრავლებული 5/1/2-ზე. გამრავლებული 1/4/1/2-ზე ეგრე დავწერ, კაი. რატომაც არა, ეს გამრავლებული s^4/1/2-ზე და გამრავლებული s^1/2-ზე. კარგი, მოდი კიდევ მივიყვეთ გამარტივებას. Ну, ჯერჯერობით ეს ისევ დამრჩება ასე, იმიტომ რომ სხვა რაღაცებს მინდა მივხედო. და ახლა ნახოთ ეს რა არის. 4-დან კვადრატული ფესვი, ანუ 4/4/1/2 არის იგივე 2. შემდეგ, ну, 5-დან კვადრატული ფესვი არის უბრალოდ კვადრატული ფესვი 5-დან, ამიტომ ასე დავტოვებ. ახლა აქ მოქვს 1/4/4/1/2. ამიტომ ესენი გამრავლდება ერთმანეთს და მექნება 1/2, ხო? შემდეგ ანალოგიურად აქაც s^4 კი არ მექნება, s^2 მექნება, იმიტომ რომ 1/4 არის აყვანილი და გამრავლდება ხარისხები. ამიტომ გამოვყავი s^5-ს ნაცვლად s^4 და s-ი, რომ s^4 გამომარტივებოდა. და ბოლოს აქ დავტოვებ ასე ფესვი s-დან. Ну, ჯერჯერობით ესე იყოს. კი ბატონო, ახლა უკვე საკმაოდ გაშლილი მაქვს ყველაფერი, შემიძლია ნელ-ნელა ერთმანეთთან შეკოწიწება დაიწყო. მაგალითად, შემიძლია შევხედო რომ აი, მოქვს 1/4/4/3 და აი, მოქვს 1/2. ხლა 1/4/4/3 პრინციპში არის იგივე, ან მოდი ჯერ საერთოდ 2-ს დავწერ წინ, ბარემ მთელი რიცხვი ბოდიშს გადავუხვიე. ხლა 1/4/4/3 რა არის? 1/4/4/3, ან ზოგადად 4/3 არის იგივე რაც 1/1/3. მე შემიძლია დავწერო რომ მაქვს 1/1/1/3 დამატებული გამრავლებული 1/2-ზე. და რადგან მექნება 1/1/3 და 2/2-ში. ეგენი აიჯამება, ანუ მექნება რეალურად 1/3/1/3. აი ესე, ნუ ჯერ ცოტა არეულად წერდა არა უშავს, მე გავასწორე. ესე იგი, ეხლა რა დავიმახსოვროთ, რომ ამას მივხედე უკვე, ამას მივხედე, ამას მივხედე. კარგი, ეხლა ესები. ესები შემიძლია ესე გადავწერო. ეს არის ესი, მოდი ისე სხვა ფერით დავწერ. ესი მეექვსე ხარისხში, ესი კვადრატში, ესე იგი ეს იქნება ესი მეორე ხარისხში, ხო? და ხარისხები დაჯამდება. მერე დარჩენილი მექნება აქედან, ანუ ამათაც უკვე მივხედე და დარჩენილი მექნება მხოლოდ ფესვი 5, ანუ ფესვი ესი, ჯერ ესე დავწერ და მერე ფესვი 5. აი ხლა აქედან დაწყებული უკვე სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვანაირად გამარტივებს. მაგალითად, მე გამარტივებდი ამას ასე. დავწერდი რომ მე მინდა რომ რა შეიძლება ერთად მქონდეს ყველა ფუძე. ამიტომ დავწერდი რომ მაქვს 2, ფესვი 5. შემდეგ ერი გაერთიანებულად მაქვს და შემიძლია ესე დავტოვო, შემიძლია უფრო, ანუ წესიერი წილადით ჩანაწერი, მაგრამ შერეული წილადით უშნო არის ჩემთვის მაგალითად და მე ამას არაწესიერი წილადად გადავწერდი, ეს იქნება 10^3. ანუ ვიტყოდი რომ მაქვს 1/10^3, თქვათ, რატომაც არა. და შემდეგ ესი რომ მაქვს მეორე ხარისხში, ამ დროს ესი კიდევ 1/2 ხარისხში მაქვს, ამიტომ შემიძლია დავწერო 1/2 ესი მეორე გამრავლებული ესი 1/2-ზე არის
ესი ხარისხად 8.12, ან ესეც გავა არა წესი ერთილადო და დავწერო რომ 8.12, რადგან არის იგივე რაც 17.2, მე მაქვს ესი ხარისხად 17.2. ანუ ესეც შემიძლია. Ну ზოგიერთი ჩათვლის რომ რასიცულელია ეს რატო არის მარტივი. კი ბატონო, დავითანხმები, ზოგიერთი სწორად ჩათვლის ალბათ რომ მართლაც შეიძლება ეს არის იყოს მარტივი გზა. Убравот, მე ეს იმიტომ მომწონს რომ ახლა მაქვს ყველაფერი ერთად, ანუ ესი მაქვს რაღაც ხარისხში, ერი რაღაც ხარისხში და რიცხვი. შეიძლება ვიღაცა მსხვანაერად დაწეროს, მაგალითად ვიღაცა ასე იზამს. Ну ისე 2 და ფესვი 5 დარჩება თავის ადგილზე, მაგრამ ერს დაწერს მაგალითად ასე, ერ კუბი გამრავლებული ერის, მოდი ესე ვიზამ. ერის მესამე ხარისხი ფესვზე, კი და ერის კუბურ ფესვზე, იმიტომ რომ არ უნდა რომ გაერთიანოს არამთელი და მთელი ხარისხები, ეს გამრავლებული ესის მეორე ხარისხზე გამრავლებული ფესვი ესზე და ზოგისთვის მაგალითად ეს არის გამარტივება, იმიტომ რომ უფრო ლამაზ მთელ ხარისხებში წერია ერი და ესი და მე არამთელ ხარისხებში წერია ერი და ესი. კი ბატონო, ესეც არის ერთი სახე ამ გამოსახულების გამარტივების.